მასწავლებელთა სასერტიფიკაციო გამოცდები ფიზიკაში 2025 წელი, ამოცანა ნომერი 3. ნახატზე გამოსახულია x ღერძზე მოძრავი სხეულის სიჩქარის გეგმილის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. და გვეკითხებიან საწყისი წერტილიდან რა მანძილზე გაჩერდება სხეულიო, თუ ის გააგრძელებს მოძრაობას იმავე აჩქარებით. კი ბატონო, ესე იგი მოცემულობა ჩავწეროთ, მოცემული გვაქვს. ახლა ნახატს თუ დავაკვირდებით ჩვენ, როგორც ხედავთ დროის საწყის მომენტში, ესე იგი, როდესაც t0 უდრის 0-ს, დროის ამ საწყის მომენტში სხეულის სიჩქარე v0x ტოლი არის 2 მეტრ წამის. და კიდე რა შეგვიძლია ამ ნახატზედან რა ინფორმაცია შეგვიძლია ამოვიღოთ, როდესაც t გახდა 2 წამი. აი 2 წამის შესაბამისი სიჩქარე არის 1 მეტრ წამი, ხო? შესაბამისად, ესე იგი vx ამ დროს ტოლი იყო 1 მეტრ წამის. ეხლა როგორც ხედავთ, თანაბარ შენელებული მოძრაობა არის. შესაბამისად, სხეული გაჩერდება იმ დროს, როდესაც სხეულის სიჩქარე v საბოლოოდ ავარქვათ, მოდით, საბოლოოდ გახდება v საბოლოო x გახდება ნულის ტოლი. ამ დროს სხეული გაჩერდება და რადგანაც თანაბარ შენელებული მოძრაობაა და გვეუბნებიან, რომ ეს სხეული გააგრძელებს იმავე აჩქარებით მოძრაობასო, შესაბამისად შემოტრიალების წერტილს ნახავს ეს ჩვენი მატერიალური წერტილი თუ სხეული და ერთი სიტყვით გამოგვიდის ჩვენ, რომ საბოლოო სიჩქარე როდესაც გახდება, საბოლოო სიჩქარე ნულის ტოლი, ამ დროს სხეული გაჩერდება. კი ბატონო. და სწორედ ამ დროს რა მანძილს გაივლის ეს ჩვენი სხეული SX გვაინტერესებს. კარგით, ეხლა მოდით დავწეროთ SX რის ტოლი არის თანაბარ აჩქარებული მოძრაობის დროს გადაადგილება ტოლი არის სხეულის საბოლოო სიჩქარეს SX გამოკლებული კვადრატს გამოკლებული საწყისი სიჩქარის კვადრატი, ხო, შეფარდებული 2A-თან, 2AX-თან. ეხლა აქ როგორც ხედავთ, აჩქარება არ ვიცით და მოდი განვსაზღვროთ აჩქარება. აჩქარება მეორე მხრივ ის ტოლი არის, აჩქარება ტოლი არის სხეულის სიჩქარის ცვლილება იმ დროსთან, რა დროშიც ეს ცვლილება მოხდა, ხო? ეს კი ტოლი იქნება დელტა Vx რის ტოლი იქნება, დელტა Vx იქნება Vx მინუს V0x-ის შეფარდება t-ს მინუს t0-თან. საიდანაც Vx კი ვიცით ერთს, გამოკლებული V0x არის 2-ის ტოლი, შეფარდებული t არის 2 წამი, ორს გამოკლებული t0, ნული. ეს კი ტოლი გამოგვდის მინუს 1/2-ის, ეს კი ტოლია მინუს 0.5 მეტრ წამ კვადრატის. ესე იგი, გადაადგილება რა გამოგვდის? V საბოლოო x კვადრატი, V საბოლოო x ნულია, ნულის კვადრატი, გამოკლებული V0x ორია, ორის კვადრატი მოგვცემს ოთხს, შეფარდებული ორჯერ აჩქარების ორისა და აჩქარების ნამრავლი ორჯერ მინუს 0.5, ეს კი ტოლი იქნება მინუს ოთხი შეფარდებული ორჯერ მინუს 0.5 მინუს ერთია. ესე იგი მინუს ოთხი შეფარდებული მინუს ერთთან, ეს კი ტოლი გამოგვივა ოთხი მეტრის. ესე იგი საბოლოოდ რო დავწეროთ პასუხი SX ტოლი ყოფილა ოთხი მეტრის. ეს კი არის პასუხი A.